მარჯანიშვილის თეატრისკენ იქვე კუთხეში ორი შენობა არის. დანგრეულია ის შენობა ახლა. დიდი ხანი არ არის, რაც დაანგრიეს. ერთ-ერთ შენობაში ცხოვრობდა ცხონებული სირანუშა. სახლი შიგნით იყო და წინ ქვის მოაჯილი დანგრეული იყო. ამიტომ ხიდიდან ნათლად სჩანდა მისი სახლი. მე ვერიკოს და ცხონებულ მერი დავითაშვილს გაგონილი ჰქონდა, რომ სირანუშა პროცენტით აძლევდა ფულს. ვერიკო ჩვენთან შედარებით უფრო კარგად ცხოვრობდა, იმიტომ რომ ნიშაკი აურელი ყავდა გვერდით. მე უკვე გაგდებული მეუღლე ვიყავი. და მერის მეუღლე საშო გომელაური ისი ძალიან გაჭირებული იყო. შესანიშნავად მიგვიღო სირანუშა. კბილის სუფრა გაგვიშალა ნაირ-ნაირი მურაბებით. ჩვენ მორიდებულად უთხარით, რომ მარტო რამოდენიმე თვით გვინდა და თუ შესაძლებელია დაგვემხმაროს. იმ საღამოს კარგად დავნაყრდით, ცოტა არ იყო, აქა-იქ პატარა შიმშილიც კი იყო იმ დროს. სირანუშამ გვითხრა, რომ ავლაბარში ცხოვრობს ვიღაც აიკუშა და იმას მოველაპარაკები და იქნება გავაკეთო. მეორე დღეს დაგვიბარა, აიკუშა სიგზანდებოდა და დიდი ცერემონიალით გადმოგვცეს ფული. სუფრა ისევ გაშლილი იყო ნაირ-ნაირი მურაბებით. გავიდა დრო და ვი სირანუშა, რა სირანუშა, რა ვალი, რის ვალი, არაფერი აღარ გვაქცოვდა. რაღაცა 3-4 თვე გაივლიდა და რაღაცას გავყიდით და შევანგროვებდით ფულს და მიუტანდით სირანუშას პროცენტს. მაინც გაგვიშლიდა მურაბიან სუფრას. უკვე მურაბის დანახვა აღარ შეგვეძლო. სირანუშაც შეგძულდა ისე, რომ მოწმა გვინდოდა მისი. საშილად შეგძულდა სირანუშა. ერთ ასეთ მურაბიან დღეს სირანუშამ დაგონებულმა გვითხრა, რომ რაღაცა ნაწლავები მტკივაო. ვაიმე, გადავხედეთ ვერიკო ერთმანეთს გახსოვთ, რაღაცა იმედი მოგვეცა, რომ სირანუშა ავად გვიხდებოდა. გავიქეცით ექიმთან, ფათაშურის ექიმი ეხლა ბრძანდება პარტერში და შევეხვეწეთ, რომ დიაგნოზი შეაცვალა. ცოტა უფრო მძიმე დიაგნოზი დაესვა და საავადმყოფოში წაეყვანა და დიდხანს ყოფილიყო საავადმყოფოში. იმიტომ აღარ შეგვეძლო, ცოტა მოსვენება გვინდოდა. საბედნიეროდ აღარ დასჭირდა ეს დიაგნოზი და სირანუშა გადარჩა. ამ გაჭირების დროს დაინიშნა ჩემი იუბილე. მაშინ თეატრის შემოსავალი იუბილეს აძლევდნენ. ვერიკო, ეხლა ეს ბილეთები რო იყოს, გაყიდე. ვიჯექი სცენაზე და არაფერი არ მახსოვს. სულ იმაზე ფიქრობდი, ნეტა ეხლა სანგარიშო ჩოთკი მომცახე. დავითვალო, რამდენია ოპერის თეატრში სკამია, რამდენი შემოსავალი მექნება, თუ გადავიხდით ამ ვალს. არაფერი არ მივიღე, რაღაცა კაპიკები და ვალი ვალად დარჩა. ერთ დღეს ვერიკომ პაემანი დამინიშნა თეატრის წინ, სადღაც უნდა წავსულიყავით. წამოვედი სახლიდან ვერის ხიდს, რომ მიუახლოვდი და ვინახე სირანუშას კარებზე და ფანჯრებზე სამგლოვიარო გვირგვინები. შევჩერდი და მგონი ვიკივლე. არა, ნამდვილად კივილ კივილით წავედი ხიდზე, რომ მივარდი ვერიკოსთან. დავიწყე ყვირილი: სირანო, სირანო, სირა. დამავიწყა სირანუშა სახელი: სირანო, სირანო ბერჟერაკი, სირანო ბერჟერაკი. გაგიჟდა ეს, შემაჯანჯღალა მაგრად, გორი ყმაშიც გამარტყა და მოვედი გონზე. რა დაგემართაო და მე ვუთხარი, რომ გონი სირანო, სირანუშა მოკვდა მეთქი. თურმე კი არ მომკვდარა, მეზობელი მომკვდარა.
და ამ გვირგვინებით ვერ დაეტია იქ და სირანოშას კარებზე დააგრეს ეს ხო ყველაფერი გაიცნეთ ვერიკო